30 წლის ვარ. ვახო მქვია. ძალიან დაღლილი ცხოვრება აქვს. ცოლი მშობიარობას გადაყვა. რის გამოც პატარა ელენეს მარტო უზრდი. მთელი დღე ვმუშაობ, ელენეს კი სახლში მარტო უწევს ყოფნა. ცდილობ არაფერი მოვაკლო, მაგრამ როგორც ჩანს, მარტო მატერიალური უზრუნველყოფა არაა საკმარისი. მამი, ისევ მუშაობ. დღეს ხომ კვირა. აი, ღვიძე მამი. ვიცი მამი, რომ კვირაა, მაგრამ სასწრაფო საქმე გამომიშვა და აუცილებლად უნდა მოვასწრო. შენ ხომ შენ პირდი რომ კვირას თეატრში წამიყვანდი? გუშინ ყველა დავალება დავწერე. ლექსიც ვისწავლე. გინდა გითხრა? ძალიან კაი გოგო ხარ მამიკო. ძალიან კაი. მე მგონი სიცხე მაქვს. ზრუნველობა და მოვლა მჭირდება ახლა მე. მამა არ მისმენ? ორი წუთი მაცადე ელენიკო და ეხლავე მოვრჩები. მამა, ერთ საათში ხელფას რამდენს იღებ? ელენეს ხასიათის ცვლილება გამიკვირდა. მუდამ მოღუშული იყო ხოლმე. დღეს კი უჩვეულოდ გაბადრული მესაუბრებოდა. კითხვამ უფრო გამაკვირვა, ვიდრე ბავშვის შესრულება განწყობა. მე რა არის შენი საქმე მამიკო? მამა, გეხვეწები, მითხარი რა. 50 ლარს ვიღებ, რა მნიშვნელობა აქვს? შეგიძლია 20 ლარი მასეს, ხო? აუ ელენიკო, მაცადე, გეხვეწები. ელენე არ მომეშვა. აწუწუნდა და ხასიათი გაუბრჭდა. აი, რა საკეთებ, მამა, რა არის ეს რა? აუ, რა გააკეთე ხარ, აუშველო ამას. წადი ეხა შენ ოთახში ხარ, იმეცადინე, მიდი. მიდი გაიქეცი დროზე რა. როცა ბერ კითხავს მის რომს და ჭირულობს ბრაზდები. მაშინაც გაუბრაზდი და დაუყვირე. თვალები აუცრებლიან და. მაგრამ მაინც უხუნჩები და ოთახში. მამას ისევ არ ცალია. ისევ მარტო დარჩით. სასვლას ვაპირებდი, მაგრამ ამ ნერვიულდი ასე რომ ვეჩხუბე რაღაც უწყინარი კითხვების გამო. მერე გამახსენდა რომ ისიც კი არ მიკითხავს, რისთვის ჭირდებოდა ფული. მის ოთახში შევედი, რაღაცას კითხულობდა. მეცადინე ოფანეკო? ხომ გითხარ უკვე მიმეცადინე მეთქი, მაგრამ არც მისმენდი. მამიკო, არ მინდოდა რომ ეწყინებინე რა. მაგრამ ძალიან რთული დღე მომდება წინ, ხო იცი? მოიცადე. აი, სოციალური შენ. მადლობა, მამიკო. ელენეს თვალები გაუბრწყინდა. სიხარულით გამომართვა ფული. შემდეგ ბალიშის ქვეშიდან ფული გამოიღო. ამაზე კიდე უფრო გაუბრაზდი. ეს რა არის, мама? ამდენი ფული საიდან? ფული თუ გქონდა, მე რატომ მთხოვე? საკმარისი ფული არ მქონდა. და საკმარისი რისთვის? აჰა, მამა, შენ ეს 50 ლარი და 1 საათი მეტამეთ.